ბიძინა ივანიშვილის ქონება 1 წელიწადში 4 მილიარდი დოლარით შემცირდა მონაცემებს Bloomberg-ი აქვეყნებს. მათი ცნობით ოცნების საპატიო თავმჯდომარის ქონება 2024 წლის დეკემბერში 7 მილიარდ 600 მილიონი დოლარი იყო. ახლა კი მისი ქონება 3 მილიარდ 600 მილიონ დოლარად არის შეფასებული. ამერიკის სახაზინო დეპარტამენტმა ივანიშვილი წინა წელს დაასანქცირა. თემქელი ბიჭების მშობლებო, ნუ დაღუპავთ შვილებს, მათ ჩემი შვილის დახმარება უნდოდათ, არ მინდა ისინი დასხდნენ საბრალდებო სკამზე. მოკლული მასწავლებლის გიგა ავალიანის დედა იმ ახალგაზრდების ოჯახებს მიმართავს, რომლებმაც მისი თქმით ავალიანის გადასარჩენად სასწრაფოს გამოუძახეს. ეკა კუპატაძე აცხადებს, რომ მათ მშობლებს კავშირი ბრალდებულების მხარესთან ჰქონდათ. შულმკვდარი ქალი არ გამორიცხავს, რომ რეალური დამნაშავეების ხელის დასაფარებლად ბრალი ამ ახალგაზრდებს დასდო. უამინდობა აჭარაში ზღვაზე 6 ბოლომდე შტორმი ფიქსირდება, მაღალმთიან სოფლებში კი თოვლის საფარი 1 მეტრს აჭარბებს. ადგილობრივების ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება. აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტის განცხადებით, გაწმენდით სამუშაოებში 70 ერთეული სპეცტექნიკაა ჩართული. პუტინის ბრძანებით მომავალ წელს რუსეთის შეიარაღებულ ძალებში სამხედრო სამსახურში 18-დან 30 წლამდე ასაკის 261,000 ადამიანს გაიწვევენ. შესაბამის ბრძანებულებას მან ხელი უკვე მოაწერა.